მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩიტი ჩანელი. დღეს გთავაზობთ განსხვავებულ ვიდეოს, სადაც ნახავთ 10 საინტერესო ნიუტს საიტ gearbest.com-ზე, რომელიც ეკუთვნის სახლისა და ბაღის კატეგორიას. ეს სია მეგობრებო მომაწოდა მე gearbest-მა და სიმართლე გითხრათ, კარგად არ შემისწავლე ეს ნიუტები, მცირედ გადავხედე, მაგრამ თქვენთან ერთად შევისწავლე და ვნახავ რა ნიუტებია. Da გამოვიტან დასკვნას ღირს თუ არა ამ ტიპის ნიუტების შეძენა. Სანამ განხილვაზე გადავიდოდეთ, მინდა ჩემი ჯგუფი დავარეკლამო, სადაც ვდებ საინტერესო კუპონებს, საინტერესო გადჟეტებზე, საინტერესო ნიუტებზე, აი მაგალითად ბოლოს დავდე ესეთი ტიპის კუპონი და თავისუფლად შეძლებთ გამოყენებას ამ კუპონის თუ დაუშვათ მოაცრებთ რაღაც პერიოდში. როგორც ხედავთ, რაოდენობაც მითითებული მაქვს, ასე რომ იჩქარეთ, შემომიერთეთ ამ ჯგუფში და ხშირად არის აქციები, სადაც შეგიძლიათ საინტერესო ნივთები შეიძინოთ 1 დოლარად. მოდით აღარ შევაყოვნოთ ვიდეო და დავიწყოთ პირველი, ნუ მეათე ადგილით. მეათე ადგილზე მითითებული არის აი ეს ნივთი. ეს არის მეგობრებო, როგორც ხდები 100 ცალი, ნუ 3 დოლარში მოდის, როგორც ხედავთ. დაურეგისტრირებელი ფოსტით 67 ცენტი წერია, მაგრამ დარეგისტრირებულით ჩამოვა 2.79 დოლარად. თუ დარეგისტრირებულით იყიდით, დაგიჯდება დაახლოებით 4 დოლარი. ანუ 4 დოლარში თქვენ იღებთ 100 ცალს ქაღალდის ფორმებს, კექსის ნამცხრებისათვის, აი ხედავთ კიდევაც. Ну, ესეთი ტიპის შეიძლება AliExpress-ზე უფრო იაფი იყოს, ვიდრე აქ, ასე რომ შეგიძლიათ სრულის შემთხვევაში გადახვიდეთ და ნახოთ ეს კონკრეტული, ან გადახვიდეთ AliExpress-ზე. Როგორც ვიცი, ესეთები საქართველოსიც იყიდება საკმაოდ იაფად და ეგ უკვე თქვენ უნდა გადაწყვიტოთ ღირს თუ არა ამ ფასად აქ შეძენა. ეს შეგვიძლია დავხუროთ და გადავიდეთ შემდეგ ნივთზე. Შემდეგი ნივთი არის, როგორც ხედავთ, მეგობრებო, 12 დოლარად, არ არის ჩემს აზრით იაფი, 4 ცალი ჩანგალი, თუ არ ვსები, კოუზი დანა. Როგორც ხედავ, არ არის ცუდი ხარისხის, მეტალის უნდა იყოს, როგორც ხდები. აი წერია კიდევაც ფასი, როგორც ხედავ, დაურეგისტრირებელი ფოსტის შემთხვევაში 2.55 ღირს, ხოლო დარეგისტრირებული შემთხვევაში 3.37. თუ დავათვალიერებთ სურათებს, აქ წერია მონაცემები, ანუ კომპლექტში შედის 4 ნივთი. ხედავთ კიდევაც, ნუ ცუდი ხარისხის არ ჩანს, მაგრამ მე არ ვიცი რაში უნდა გამოიყენოთ. შეიძლება დაჭირდეს ისეთ ადამიანებს, ვინც დაუშვათ სამსახურში თავისი ესეთი ინვენტარით ისურვებს წასვლას. Ну, а ესეთი მიზნით შეიძლება ესეთი კომპლექტი შეძენა, მაგრამ არ არის გამორიცხული ესეთი ვიზუალურად დახვეწილი კომპლექტი სახში შეიძინოთ. Ну, ფასი, რა თქმა უნდა, ძვირი იქნება, დაახლოებით 6 ცალი, 6 კომპლექტი რომ იყიდოთ, დაგიძებათ 70-80 დოლარი. Და ნუ ეგ გვეთქვენ უნდა გადაწყვიტოთ, რამდენად გიღირთ ესეთი ტიპის ნივთი, გამოიწეროთ ჩინეთიდან. Არ არის გამორიცხული აქაც იყოს მსგავსი კომპლექტი. Ну ესეთი ფორმის მე მაგალითად არსად არ შემყვედრია, თან საინტერესო შეღებივაც აქვს, როგორც ხედავთ. Და თუ გაქვთ სურვილი რომ შეიძინოთ, ბმული რა თქმა უნდა იქნება ვიდეოს ქვემოთ აღწერაში. ესეც შეგვიძლია დავხუროთ და გადავიდეთ მე-7 ადგილზე. სხვათაშორის მეგობრებო, ეს ნივთი, რასაც ამ წუთისთვის ხედავთ, ხშირად შემხვდა რეკლამებში და ჩემს აზრით საინტერესო იქნება დიასახლისებისათვის. ფას, როგორც ხედავთ, არც თუ ისე ძვირია, დაახლოებით დარეგისტრირებული შემთხვევაში გამოდის, ნუ 14 ლარი, 13 ლარი. მე ეჭობა რომ ესეთი ტიპის ნივთი შეიძინოთ აქ, თუ იცით სად შეიძლება ესეთი ტიპის ნივთი შეიძინოთ, დაწერეთ კომენტარებში. როგორც ხედავთ, დაურეგისტრირებელი ამანათის შემთხვევაში 1 დოლარი და 34 ცენტი ღირს, ხოლო დარეგისტრირებული შემთხვევაში 3 დოლარი და 10 ცენტი. მოდით გადავავლოთ სურათებსაც. აი როგორც ხედავთ, კონსტრუქციულად ეს არის მეგობრებო ეგრეთ წოდებული ჟალუზების, თუ არ ვცდები ქართულად, არ ვიცი ზუსტად რა ქვია, თუ ვიცით ქართულად რა ქვია, დაწერეთ აუცილებლად კომენტარებში. საწმენდის საშუალება, რომელიც გიმარტივებთ უფრო სწრაფად წმენდ. მე მგონი კარგი რამეა ნამდვილად დამიჯერეთ. ფასიც მისაღებია ამ წუთისათვის, აქციით მიმდინარეობს, არ არის გამორიცხული რომ გაძვირდეს. წონას როგორც ხედავთ, არის დაახლოებით 70 გრამი, 80 გრამი.
სურათები მეტი არაფერი არ ჩანს, შეგვიძლია გადავათვალიეროთ მომხმარებლების რევიუებს, აქ არის ღილაკი, customer reviews და საკმაოდ კარგი შეფასებები აქვს, აი სურათებიც არის, ვიდეოც არის, ასე რომ თუ გაქვთ სურვილი ამ კონკრეტული ნივთის შეძენის, ბმული იქნება აღწერაში. შეგვიძლია ესეც დავხუროთ და გადავიდეთ მე-6 ადგილზე. მე-6 ადგილზე არის მეგობრებო საინტერესო ჭიქა, როგორც ხდები ქალთევზას კუდის სტილის, ხედავთ კიდევაც. აი ესე გამოიყურება, რა თქმა უნდა, როგორც ხდები ძალიან მცირე მოცულობის იქნება, მაგრამ ვიზუალურად ძალიან სიმპატიურია. მეგობრების გაოცება ძალიან მარტივად შეიძლება ესეთი ნივთებით და რა თქმა უნდა, თუ გაქვთ სურვილი რომ შეძინოთ, ბმული რა თქმა უნდა აღწერაში იქნება. მოდით დავათვალიეროთ დეტალურად სურათები. თუ არ ვცდები, make your better ნახოთ მატერიალი, აი როგორც წერია glass, ანუ სავარაუდოდ ჩუშა, პლასტმასი არ უნდა იყოს, მაგრამ აი როგორც წერია beer, ანუ ესე იგი ეს შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც ლუდი, მაგრამ ძალიან მცირე რაოდენობა ლუდი ჩაეტევა, სავარაუდოდ ეს ჩემი პირადი აზრია, მაგრამ მეგობრების გასაოცებლად ძალიან საინტერესო ნივთია. არ ვიცი რამდენად ჩამოვა დაუზიანებელი, ფასიც არ არის ძვირი, ნუ შიპინგის ფასი, ეს უკვე თქვენ უნდა განსაზღვროთ. მე მგონი ესე ტიპის ნივთებს საერთოდ ვერ შეძენთ აქ საქართველოში, თუ რა თქმა უნდა გაქვთ სურვილი შეძენის, დაურეგისტრირებელ შემთხვევაში 99 ცენტი უწევს და დარეგისტრირებულ შემთხვევაში 2.85 ცენტი და ჩამოგივათ დარეგისტრირებულ შემთხვევაში დაახლოებით 20-25 დღეში, ანუ რაფოსტითაც მოდის, მე ეს კარგად ხათე სტილი მაქვს და შემიძლია დარწმუნებით გითხრათ. კომპლექტში შედის ერთი ცალი ესეთი ჭიქა. შეგვიძლია ესეც დავხუროთ, რა თქმა უნდა, თუ დაინტერესებით, ბმული იქნება აღწერაში. და ეს ნივთი, მეგობრებო, მე როგორც დასახელებიდან მივხვდი, ეს არის აბაზანაში, აბაზანისთვის განკუთვნილი, აი წერია კიდევაც თმების დამჭერი, როგორც ხედავთ, ანუ ეგრეთ წოდებულ ვანაში შეგვიძლია ეს ჩავდოთ, ალბათ ბევრისთვის პრობლემატურია ეს თემა და როგორც ხდები, ის კონსტრუქცია ისე არის მოწყებული, რომ თმებს დაიჭერს. ჩემს აზრით ეს მანდილოსნებს გამოადგებათ, ვიზუალურად ხედავთ კიდევაც როგორც გამოიყურება, ძირითადად შესდგება სილიკონისაგან, სავარაუდოდ ეს პლასტმასი არ იქნება, ზედა მხარეს უჟანგავი მეტალია, როგორც ხდები. Ну, а ესე გამოიყურება სურათებს თუ გადავათვალიერებთ. საკმაოდ საინტერესო ნივთია, ძალიან გემრიელ ფასად, არც თუ ისე ძვირი ჩამოტანაც არც თუ ისე ძვირი არის, ну, რა თქმა უნდა, რეგისტრირებულზე როგორც დააკვირდით, $2-ზე ნაკლები არც ერთი არა, მაგრამ თუ გსურთ რომ ეს ნივთი ერთი ცალი გამოიწეროთ, გამოიწერეთ დარეგისტრირებული პოსტით, რადგან ჩამოდის 15-25 დღეში, უხეშად რომ ვთქვათ, და შეგიძლიათ მთელი გზის განმავლობაში აკონტროლოთ რა სტატუსი არის ამანათი და პლუს ამას დიდი შანსი არის რომ მსგავსი ტიპის ამანათი პოსტალიონმა პირდაპირ სახლში მოგიტანოთ უფასო. აქ შეგვიძლია ნახოთ აღწერილობა, აი როგორც ხედავთ სილიკონისაგან დამზადებული არის. შემდეგ რაც არის საინტერესო, წონას მე მგონი დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ფას სურათებსაც ხედავთ, უკვე დავათვალიერეთ, აქ იკვირდება სურათები, ცოტათი ხლამი ინტერნეტი მაქვს, 10 მეგაბიტი უკვე აღარ მყოფნის როგორც ხდები. აი როგორც ხედავთ, სამზარეულოში შეიძლება გამოვიყენოთ აი ესეთი ნიჟარებისათვის და საკმაოდ კარგი რამეა ჩემი აზრით, $2 არაფერი არ არის, დაახლოებით 6-7 ლარი გამოდის. შესაძლოა აქ იყიდებოდეს გავსი ნივთები, მაგრამ მე ეჭვება ზუსტად ესეთი კონსტრუქციის იყიდებოდეს. ასე რომ თუ გაინტერესებთ ეს ნივთი, შეგიძლიათ გამოიწეროთ, ბმული რა თქმა უნდა იქნება აღწერაში, დავხუროთ ესეც. იმედი მაქვს რომ ძალიან დიდი ვიდეო არ გამომივა. შემდეგი ნივთი არის ეს, როგორც ხედავთ, outdoor portable folding cup, ანუ ეს არის როგორც ხედავთ ჭიქა, მაგრამ რა განსხვავება, რა სხვაობა აქვს, არ ვიცი, აი ალბათ ფორმა. მოდით ნახოთ რა მასალისაგან არის დამზადებული. სავარაუდოდ ჩუშა უნდა იყოს. ჩამოვიდეთ ქვევით, აი ხედავთ სურათები ტვირთება და ინფორმაციაც, მაგრამ ინფორმაცია სავარაუდოდ გამოავტოვეზევით. მოდით ზევით ავიდეთ. სილიკონი. დიახ, სილიკონისაგან არის დამზადებული, ალბათ ესეთი ფორმა აქვს.
სილიკონის, ანუ გარეთ თუ გაიტანთ, სავარაუდოდ არ დაემტრევა, ეს პლუსია ჩემს აზრით, არის სხვადასხვა ფერების არჩევანი, ნუ ერთ ცალში, ერთ ცალს ვიდულობთ ამ ფასად. ფასიც, არ ვიცი თქვენ განსაზღვრეთ როგორი ფასია, $2.89 პლუს ამას ჩამოტანა სტანდარტულად როგორც ხედავთ. Ну, ჩემის აზრით, ცუდი ნივთი არ არის, ცუდი ფასიც არ აქვს. Თუ იცით, სად იყიდება ესეთი ტიპის ნივთები, დაწერეთ კომენტარებში, ან შეგიძლიათ შეეძინოთ ეს კონკრეტული ნულით, რომელიც იქნება ვიდეოს ქვემოთ. Შეგვიძლია ესეც დავხუროთ, ну, არ არის ძალიან საინტერესო ნივთი. Შემდეგი ნივთი, მეგობრებო, ეს გადავხედე, მაგრამ ვერ გავიგე სიმართლე რომ გითხრათ რა არის, ასე რომ უბრალოდ დავათვალიეროთ Instant Cooling Sports Towel. Თუ იცით ეს რას ნიშნავს, აი mesh towel for golf, swimming, yoga, travel cam. Სავარაუდოდ ეს არის, მეგობრებო, შესანახი ეგრეთ წოდებული მეშოკი, ანუ bag ესეთ წოდებული, ეგრეთ წოდებული, სადაც შეგიძლიათ შეინახოთ ანსაცმელი, ალბათ მსგავსი, ანუ ესეთი ტიპის ნივთია. Თუ იცით ზუსტად რა არის ეს კონკრეტული ნივთი, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარში. Მე სიმართლე რომ გითხრათ, ვერ გავიგე, ალბათ რაღაც მატერიალია, ჯერ კიდევ ვერ ხვდები რა არის, ასე რომ თუ იცით ეს რა არის, თუ უკეთ ერკვევით, დაწერეთ კომენტარებში. მე ვერ გავერკვია, მიუხედავად იმისა, რომ აი აქ წერია რა მიზნით შეგვიძლია გამოვიყენოთ. Ideal for sports, workout, swimming, golf, bla bla bla, ასე შემდეგ. Წონაც ხედავთ, ფას რაც შეიძლება, მე მგონი ცუდი ფასი არ არის. მე ეჭვი მაქვს, რომ სავარაუდოდ ესეთი რამე იყიდება, ან საერთოდ არ იყიდება, მაგრამ მეგობრებო, ძალიან ძვირია ჩამოტანა, როგორც ხედავთ. არ ვიცი, მე არ ვიყიდი მაგალითად, თუ რა თქმა უნდა გავცურვილი, ან ვერ ნახეთ მსგავსი ნივთის, მსგავსი ნივთი აქ, შეგიძლიათ თავისუფლად შეძნოთ $5 ამისთვის, ჩემის აზრით, ჩიფინგისთვისაც კი ძვირია, რადგან თვითონ ნივთი კი ნივთი ღირს უფრო იაფი, ვიდრე შიფინგი. აი ესეთ რაღაცეებზე მაუცებს skiarbest.com-ი, ესეც შეგვიძლია დავხუროთ და გადავიდეთ შემდეგ ნივთს. აი ეს, მეგობრებო, საკმაოდ საინტერესოა, ну, პირველივე სურათი ჩანს, რაც არის. ეს როგორც ხდები, არის მაგნიტები, აი ხედავთ კიდევაც, ნეოდიმური, ნეოდიმი, თუ სწორად ვამბობ, არ ვიცი, ნეოდიუმის თუ აქცები, თუ სწორად არ ვამბობ, შეგიძლიათ კომენტარებში შემიწოროთ. ნეოდიუმის მაგნიტები, რომელიც მაგდება კარადაზე ქვედა ნაწილში და შეგვიძლია დაამაგროთ, არა, უკაცრავად ბოდიში, არა, პრინციპში შეიძლება ამისნისაც გამოვიყენოთ, მაგრამ ეს შეგვიძლია გამოვიყენოთ, სივრცე შევინახოთ მაცივარში, ანუ ზედა ნაწილში მაგრებთ, როგორც ხედავთ, და ქვევიდან მომაგრებთ ისეთ ბოთლებს, რომელსაც მეტალის თავსახური აქვს, როგორც ხედავთ. საკმაოდ საინტერესო ნივთია, ბევრს მე მგონი დაინტერესებს, შეგიძლიათ ბევრი რაოდენობა იყიდოთ, მაგრამ როგორც ხედავთ, ორი ცალი მე მგონი ძვირი არ არის, ანუ ფაქტიურად ერთ ცალი გამოდის $3.30, ნუ შიფინგიც როგორც ხედავთ არც თუ ისე ძვირია, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული რომელი გირჩევნიათ. მოდი ჩამოფურცლოთ ქვევით, ნუ წონაზე, აქ წონა ზომა ხედავთ კიდევაც, ორი ცალი მოდის როგორც ხედავთ, შეგიძლიათ ამ ფასად 6 ცალი ბოთლი დაამაგროთ, ესე იგი როგორც ხედავთ 5 კილო? სავარაუდოდ, არ ვიცი რამდენად გაუძლებს, მაგრამ აქ წერია თითქოს ერთი მაგნიტი უძლებს 5 კილოს. არ არის გამორიცხული, იმიტომ რომ ნეოდიუმის მაგნიტები ძალიან ძლავრია, ასე რომ არ გაგიკვირდეთ. აი ხედავთ სურათებით, როგორც კარგად გამოიყურება. ჩემს აზრით საინტერესოა, მე მაგალითად ჩემს კარათაში ჩავამატებდი და ვიყიდიდი, ალბათ თქვენს დამეთანხმებით თამაში. აგერც როგორც ხედავთ, მეორე მხარეს აქვს სპეციალური ორმაგი წებო, 3M ორმაგი სკოჩი ეგრეთ წოდებული, რომელიც მაგდება კონკრეტულად მაცივრის შიდა სივრცეში. აი ხედავთ კიდევაც, როგორც უნდა დამაგდეს. აი ხედავთ, თითქოს 5 კილოგრამი, მაგრამ არ ვიცი, კიდევ ერთხელ გიმეორებ. საინტერესოა, თუ გაქვთ სურვილი, რომ შეიძინოთ ბული, რა თქმა უნდა იქნება აღწერაში. ესეც შეგვიძლია დავხუროთ და გადავიდეთ შემდეგ ნივთს. ხოლო შემდეგი ნივთი, მეგობრებო, ეს არის, როგორც ხდები, ჩანთა, რომელიც აი ამ შესანახში შეგვიძლია შევინახოთ. კაცრავად, საინტერესოა, უბრალოდ მე ვერ ხდები თვითონ ეს რა ზომისა, დავათვალიეროთ. დაახლოებით, ну, როგორც ხდები, ეს არის პლასმასის მასალისგან დამზადებული სპეციალური ყუთი, რომელსაც აქვს ხელის მოსაკიდი და შიგნით შეგვიძლია შევინახოთ, ანუ შენახულია, იკეცება, ესე რომ ვთქვა, ჩანთა.
სამწუხაროდ ზომა არ გასაგებია. აი ხედავთ როგორც გამოიყურება, ანუ თვითონ ჩანთაზე ვერჩება და ცალკე არ ჭირდებათ. ამის შენახვა როგორც ხედავთ, ეს არის სპეციალური ყუთი, რომლის მეშვეობით აი ამაზე მოკაჩვით, ამოდის ესეთი ჩანთა. ძალიან საინტერესო რამეა, მეგობრებო, ალბათ ხედავთ, საკმაოდ მოცულობითია. დიდი მოცულობა, სურათები დავათვალიეროთ, თუ რა თქმა უნდა ჩაიტვირთება. აქ წერია სრული მონაცემები, შეგიძლიათ გადახვიდეთ. 5 ლიტრი ცოტა ნამდვილად არა ესეთი ტიპის ზომისათვის. აქ ზომები ყველაფერი წერია, სურათებსაც შეგვიძლია ნახოთ. აი ხედავთ კიდე, ძალიან პატარაა, მეგობრებო, თითქმის ფაქტიურად ხელში შეგიძლიათ დაეჭიროთ. Da gashlis shemdeg zalyan didi motsloba aqs, aso rom me girchet megobrebo, me siamovnebit shevidzindi am konkretul nimts. Tu ratkma unda gainteresebt es konkretuli nimti chems arxse, rom itqos amis video, datseret autsebat kommentarebshi da tu ikneba interesi, ratkma unda გამოვიწერ და უფრო დეტალურად გამიხილა. ფას რაც შეიძლება იდეალური ფასი ამ წუთისთვის, აქციით მიმდინარეობს. Ну, ფასაც ხედავთ, 1 დოლარია შიპინგი, ანუ 7 დოლარი გიჯდება დაახლოებით 17-18 ლარი. არ ვიცი, შეიძლება აქ საერთოდ ჩანთა იყიდოთ ესეთი, მაგრამ ესეთი პორტატულობა აი ამის დიდი პლუსია. როგორც ხედავთ, დარეგისტრირებულ შემთხვევაში ფას ესეც შეგვიძლია დავხუროთ და პირველი ადგილი, მეგობრებო, ეს არის ბალიში. Da განსხვავებული ბალეში, როგორც ხედავთ, ძალიან საინტერესოა, მანდილოსნებს ძალიან დააინტერესებთ ეს. Როგორც ხედავთ, ეს არის ქამელეონის, თუ სწორად ვამბობ, თუ არ ვცდები, შეგიძლიათ ნახოთ, დაათვალიეთ. Anu ert khares ak zedapiri, specialuri zedapiri, რომელზეც შეგვიძლია დავწეროთ ის რაც გვინდა. Ai როგორც ხედავთ, თუ არ ვცდები, ორ ფერშია გადაწყვეტილი, anu ვერცხლისფერი წითელში და ხელის გადასმით შეგვიძლია დავწეროთ ნებისმიერი რამ. შეგვიძლია დავხატოთ რამე და ასე შემდეგ. საკმაოდ საინტერესო ფასი არ არის ძვირი. ჩემი საზრით, ესეთი ტიპის ბალეშისათვის არც თუ ისე ძალიან დიდია, მას რა თქმა უნდა ზომებს ნახავთ. არჩევანი დიდია ფერების, ფასიც მისაღებია, მეგობრებო, ზომის და მიუხედავად, ნუ 3 დოლარი შიპინგი და დარეგისტრირებული ამანათის შემთხვევაში. მოდით სურათები დავათვალიეროთ. აქ წერია ბალიში, სავარაუდოდ სილიკონის მასალა იქნება შიგნით. აი ხედავთ კიდევაც სურათებს, ხელით როგორ შეგვიძლია დავაწეროთ. Ну, мети сурати არ არის, შეგვიძლია მომხარებლების სურათები ნახოთ. Ну, აქ არავის არ აქვს, მაგრამ ვისაც აქვს ნაყიდი, ფაქტიურად ყველაფერში 5 აქვს დაწერილი, ეს კარგია ამ ნივთისათვის. Модит მცირე ვიდეოც ნახოთ ამონაჭარი. როგორც ხედავთ, ძალიან ნელი ინტერნეტი მას კიდევ ერთხელ გიმეორებ. Იმედი მაქვს რომ გამოჩდება, თუ არ გამოჩდება, ვეცდები ეს ვიდეო ჩავდო ჩემს ვიდეოში. აი ხედავთ როგორც იწერება, საკმაოდ საინტერესოა. ასე რომ მანდილოსნებო, შეარახდით, აუცილებლად იყიდეთ ეს ნივთი, თუ რა თქმა უნდა დაინტერესებული ხართ ამ სკავსი ნივთით, ან საერთოდ მოგეწონათ. იმედი მაქვს, მეგობრებო, ესეთი ვიდეო მოგეწონათ. რა თქმა უნდა, დიდი გამოვიდა, ამას ამოჭრასაც აზრი არ აქვს, ვერ ამოვჭრი, რადგან ყველა დეტალი აუცილებელია რომ იცოდეთ. აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი Facebook ჯგუფი, აგერ არის კუპონები, შეგიძლიათ მოიძიოთ Groups კუპონები, ასევე ჩემი Facebook გვერდი, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. აუცილებლად დაალაიქეთ და ამის მიხვდები მე, რომ ესეთი ტიპის ვიდეოები თქვენ გაინტერესებთ. დღეისათვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა, რომ გიყურებთ. კარგად ბრძანდებოდეთ.